დღეს შენი თვალები საკანში მოხვდი და ვიცი რომ აქედან თავს ვეღარ დავიხსნა. ოღონდაც მაცადე ჯერ სული მოვითქვა და მერე თუ შეძლებ სიყვარულს აგიხსნა. არ ვიცი თუ ძალუც გრძნობათა აღწერა კალამს ან მეყოფა თუ არა სიტყვები, მაგრამ დღეს მომინდა ამ ლექსის დაწერა და რადგან დავიწყე, ბოლომდე მიუყვები. ამ შენი თვალების ასე რომ მაგიჟებს, ხან ისე უძირო, ხან სევდით დაღლილი, ხან თითქოს სიყვარულს მზესავით ასხივებს, ხან სტკივად შემსავით ჩვენ შორის მანძილი. წამს შენი ხელების ჩემს მხრებს რომ ეყრდნობა, ხან ისე თბილია და ხანაც მრის ხანე, ხან გულში მიკრავს და ბოლომდე მენდობა, ხან მთელი სამყაროს თვალთაგან მიცავი. შენი ხმა ისეთი ლაღი და მზრუნველი, ხან ჭკუას მარიგებს, ხან ბავშვურ ტიტინს გავს, ანდა ჩემ კისერთან მაქვს თქვის სურნელი, მე ჟრუანტელივით ტანში რომ მივლიდა და როცა შენთან ვარ ჰაერი ბევრდება, პეპელას ფრთებივით მიქრთიან ხელები, წამებით გულიც კი არ ფეთქავს, ჩერდება როდესაც ჩემს ტუჩებს ტუჩებით ეხები და როცა გულები დუეტში ფეთქავდა, ჩვენს თავს რომ ხედავდით ერთურთის თვალებში, მინდოდა უბრალოდ მიყვარხარ მეთქვა და მე არასდროს აღარსად გამეშვა.